მოედი ჩემო კარგებო, როგორ ხართ? თქვენ ხართ კარგად? ლავაშის ვჭამ. ლავაშის ნატეხს. მინდი რაღაცა ისე გაწვიმება უნდა და ვერ წვიმდება. იღან ამხელა განსხვავება ურეგში. პირდაპირ ლაივი ქონდა ადამიანს და წვიმს იქ. კაი, მგემრიელად. მაგრამ დამსვენებელი კაები რომ მათაა თურმე ისე რა მოღამია გვახ რომ წვიმაში რო დასვენებას. ნახა წვიმა და თქო თორა ზღვის ისეთი კაი ამინდები იყო ბარხატი სეზონს ეძახიან სექტემბერში, ძალიან მაგარი ზღვის ისე იყო. ზღვის ამინდები იყო ნამდვილად კაი. ახლა წვიმებია ზოგჯერ მოულოდნელად ხოლმე და მაგრამ ადამიანი როა ჩამოსული და ჯავშნულია ხვალ გაიქცევა ახლა წვიმს რა. ძალიან ლუტია მას. და მთავრდა. მე მინდა ჩართევ. შენ ვერ და ტაისონ რა ჩართევ. დღეს მზე პირსი ბანდა. ამდენით, მაგრამ წვიმა წერია უნდა გაწვიმდეს. წიწილებო ჭამის ყურას. ამდენად ყავა კაკალთან დავრიე. მე ზევით დავერდი ყვავილების კარგი დავხსნი, საეცხი ვნახე რა მშავია. საროჩკა რომ მაქვს ცალკე გავრეცხ თეთრი საროჩკა. გიორგიმ დამარეცხა და ვეშველ კაცს და ჩამოვკიდე ისე გავაშლე. რამე არ მიეკრავს და არ დაგანქამდეს მეთქი ამ მშვენივრად. აგერ ორი საათია უკვე. ორი საათი ხდება. მას მერე. ჩავსვამ ტაისონი? არ ვიცი კაცო. მართლა მაშინ სიწყნარეში ყოფნა არ მიყვარს, მიყვარს მე ზარაფშნის რო ცოტა ხმაური ტელევიზორი როა ჩართული, ზოგან როა არ ჩემ ჩუმი არის ისმის ისეთი არ მიყვარს მე. უნდა ისმოდეს სახლში. ეგ რაც არის რომ ნალახი გარდა რო. მე რა ახლო რომელია იმ ნაირი არ გავს ნალახი, ყველა ნალახი გავს. არის ერთი რაღაცა. მაგრამ ვერ ამოაგდე რომელიც მე არ მაქვს. რაღაცა ხეზი ერთი. ზოგი მუსიკებს ერთად პირდაპირ არანაირად არ უშლის იმას. არ აღებას იგი და არ დაგიბლოკებს. აა, იმ ქალი უნდა ჩაგერთა, ჩემი მე აი ეს შუანაი. ეს მომღერალი? ხო, ბრეჟნევა. ეს რა გინდა? აი შელხა კაი მოსმელი ან რა გინდა? კაია ეგ. ნუ იქ მელაძესთან რომ მღერის. მაიმე რა კარგია. იმნაირი მინდა რომ არ მიყურებიო და ხო, მინდა, მაგრამ აღარ სიმღერა არ ეს მონადრებულია. მე მგონი აი როდის იყო ბოლოს ერთი იმაში იყო მელაძე საქართველოში იყო მომღერალი მგონი. მიდი აბა. კონცერტი ხო. ახლა ძალიან კი ვერ ვუღწევ. უი აი რა ასე წეთი. არ მიყვარს რო გასუსველი რო არიან სახლში არაფერი ისმის. რო ცხოვრობ, რო ხარ სახლში უნდა ისმოდეს, იგრძნობოდეს. შენ თუ მაქვს მიიღოს უბანო. ე მაშინ არ გეიღუძოს რა ხა ბოლო ხმაზე ხო არ ვაკვირებ იმაზე. არა გადაღების დროს გეუბნები რომ ტელევიზორის ხმა ნუ ისმის, ის ნუ ისმის, უნდა ისმოდეს რომ სახლში არის ადამიანები და ფუს-ფუს და რაღაცა სუნთქავს სახლი ცოცხლობს რა გინდა ჩაჟამული გასუსული როა ყველა და ყველაფერი არ მიყვარს. იგრძნობოდეს უნდა სიცოცხლე.. უყვარს, მივეცვი იმას. ნედლი თევზი მომწონს და აღარ მომწონს აი გაყინული თევზები. სკუმბრია მით უმეტეს ნაღველს მიხასიათებს, ახლაც გახასიათებს, მოშპავრე დავიდე. წაყიდილი მაქვს წამლები. არ ვიცი რა იქნება. როგორ რა გამო. ძალიან ხარჯები მელოდება ახლა მეც მინდა გივრთის წაწვდა და იმასთან თუ იქნა რამე ისძებდები თუ არა რასაც ვიყიდით, რასაც შემწვდებით, იმას ვიყიდით ახლა რა ვიცი. აი იმას ბეწვები მაქვს ერთი მოსაცილებელი ხელზე. თუ არ ნეტა ეს დატენი. ახლა აქ ხალხ საქმეა, გუშინ იმას ვამბობდი, ვიცინოდი, TikTok-ში ეგ უგუები, ყველა ფულს ითხოვს. ყოველდღიური ცხოვრებისთვის, ვაიმე ის მაგას აკეთებენ, ვაიმე ეს მჭირდება საჭმლისთვის, ყველა დღე ითხოვენ. სუპერზე კოკა-კოლა არ მოდებული, კოკა-კოლა არ დამილევია საუკუნეა. ყველა დღე კოკა-კოლას სვამენ. ბოთლით დასმა იყუდებენ, აქ ჯერ კოკა-კოლა აქვთ მოდებული. არ იკლებენ არაფერს. პლუს ამას ტრაბახობენ ეპილაციაზე დადიან. ფეხზეც, ხელზეც, რა ვიცი, მე მაქვს ისეთიო, თქვენ არ გექნებათ და თქვენ არ გჭირდებათ თან ასე რომ ამბობ. ვინ ურიცხავს ამ ხო და და ვერ ხედავ. ყოველ დღეს ახალი შემოდის, რომ ერთ იგივე ადამიანი ვერ ჩაურიცხავს ახლა. ასე ამდენი ადამიანი შემოვა თვითონ არ ვერ ჩაირიცხავს რა აქვს წაგებული 50 ლარზე ხალხი გაქაფული მუშაობს დღეში 50 ლარი შეუძლია. აგებთ რომ რა შრომილობებს. მარტო ხელა დედა ვარო, მრავალშვილიანი ვარო, ვარო მშობელიო ასეო ისეო და ზოგს თხოვნით, ზოგს უთხოვნელად მისდის ძალიან ბევრი. ხო და ეპილაცია მე არ ვღირსებია. ისინი არც ეპილაციას იკეთებენ, არც ფჩხილებს იკლებენ, ფჩხილებს იკეთებენ კიდე ამ ხალხის მისცემა უყურებ. მათხოვარი ჩვენ კი არა, იგივე კი არა ჩვენ გამოვდივართ. კაი სვამენ, კაი იჭამენ ამ ხალხის ფულით. არა მიგია. გურიაშვილს მომენატრა რა ქვიო და ეგინის კინოს მიხოდა მაგ. მიხოდა მარ მომენატრა, კაი. ხო და ეპილაცია კი არა. ჩვენ თვეში ერთხელ ველოდებით კაპიკებს. აგერ რაღაცას რო იმუშავებ და ეგიც არ გამოგდის. დიდი მადლობა ჩემო კარგებო რომ გაგიხარდათ რომ რაღაცა შემოსავალი მექნება, მაგრამ ისეთი ცუდი სამუშაოა, ისეთი შრომატებადი, ისეთი ზიანის მომყენებელი, ძალიან დიდი მტვერია, ძალიან დიდი ხმაურია. მე რომ აყენებ ჯანმრთელობაზე კიდე ზიანს. ჩემთვის არ შეიძლება, მაგრამ ყურზე შემექმნება პრობლემა. რაც არ ვიყავი ახლა დავისვენე ეს დღე, ჩემმა ყურმა მოისუნთქა თუ არა ეგრევე მიგუბდებოდა და ნადგარის ხმაზე და იმას საშინელ დღეში ჩამაგდო, არც მე არ ველოდი ყური დამიგუბდა და საუბარს ხელს ვიშლი და ვეღარ ვიხსნები ამ ყურს ისეთი პრობლემა შემექნა. მეშინია არც მე არ დავკარგო. რამე კარგს ვეცებ, მანამ რა თქმა უნდა ვიმუშაებ. ეგ არ არის სტაბილური სამსახური. როცა ექნება სამუშაო, მაშინ დამიძახებს და ამ ხელა მტვერში ნაგავში უნდა ვიმუშაო, ერთ ადამიანს უნდა რომ ყველაფერი გააკეთებინოს, მარტო მოკირვაზე კი არ ვარ მე, საკირავ მანქანაზე რო ვიჯდე რაღა მიჭირს მარტო. ხო და ძალიან მიზერულ თანხას, 10 ლარს მოაძლევს, რომელიც არც გზაში მყოფნის, არც საკვები ხო უნდა წაიღო. ტანსაცმელი მქონდა, მაგრამ მოსაცვლელად იმ ტანსაცმელს ვერ იმუშავებ, ახლა სადიხარ მტვერზეა. ვიღაცამ დამიწერა, კარგიაო სამსახურია, თავს მოვლი უფრო, თავს ვერ მოვლი იქ ვერანაირად, პირიქით უარეს დღეში ჩავარდენ ის თავის მოსავლელი და გასაპრანჭი სამსახური არ არის. არანაირად არ არის. თორემ ასეთი რო იყოს, რა მიჭირს აგერ წავალ გაპრანჭული მაგალითად და მოვალ ისე კი არა, იქ უარეს დღეში ვბრუნდები ხოლმე გაქაფული, გაუფლილი, გაწეწილი. დაღლილი საშინლად. ერთ საქმეზე რო არ ხარ ადამიანი და ყველაფერს გავალებენ ისეთი. რა ვიცი. ძალიან ძნელია აქ რამ. თბილისში ახლა იმა რომ მითხრე გუშინ 1500 ლარიან სამსახურს დალაგებას იწუნებ. ცოტაო არ მაწყობს. მაგი რო აქ მომცენ რაღა მიჭირს. ვინ მოგვცემს? წარმოგიდგენია. მე იქაც ტრანსპორტით უნდა გადაადგილდე. კი, მაგრამ ის არის ახლა უფრო ახლოს. კი გადაადგილდები ტრანსპორტით, მაგრამ სად ახლა იგი რაღაცა დაგრჩება და აქ რა გრჩება ერთი მითხარი. ერთი 1000 ლარი მაინც ხო დაგრჩება სუფთა. იქ თან ერთჯერად იკვება იმაში, ყველგან არ არის რა თქმა უნდა კვება. არ არის, მაგრამ ერთხელ რო გაჭმევიან ალბათ შუა დღეზე ერთი საათი და სულ უნდა იქნება ეგ კვება არის, ეგ ძალიან დიდი პლუსია. თან რამდენი დღე შენც გაწყობს, იმდენი უნდა იმუშავო. მართლა კაია მერე. ხუთი დღე რო იმუშაო და ორი გაიკვევ, არ ხარ წაგებულ, ეგ მოგებული ხარ. თუ მთლიანად მთელ კვირას იმუშავებ, უფრო მოგებული ხარ ამდენი დღე. მაგაზე უარობენ, მაგას წუწუნობენ და აქ რომ ასეთი იყოს. არ დავეწებ და თუ ჭამასაც არ დავეწებ, რო იყოს საერთოდ თანაცხოვრება ნორმალური. სამსახურს ვერ ვნახავ, სად არის? ისეთი კარგი რომ გარაიპატარა სამსახურიც არ არსებობს ჩვენ. მაგნაირ თანხით ახლა თვეში 300 ლარი რო გამოდის. აქ თან ყველა დღე არ არის სამუშაო და მაინც არ გამოდის 300 ლარი თვეში. ერთი კვირა იმუშავებ, იმისას მოგცემენ, მერე რამოდენიმე დღე გაჩერებული ხარ. იქნება სამუშაო, რაღაცა იქნება. არ იქნება, არაფერი არ იქნება. ხო და მასე 300 ლარიანი ეგ იყო. არც მწვერში მოგიწევდა და არც ხმაურში და გვიან გავიგე ყველა არ წერს უარი, ისე ეძებენ ახლა კითხვა ახლობენ, კითხვა კითხვით და უკვე აყვანილი ყავდა იმ ხალხს. მაღაზიაში ვარ და დამხმარე, კაი მაღაზია იქით გახსნი მე რო დამიგრმავ. ყველაფერი დასწრებაზეა კიდე. მოსწრება. მერე ასე არის ცხოვრება. ზოგი წვალობს, ზოგისთვის ადვილია ყველაფერი, ამიტომ არ იწუხებენ ხალხო თავს სამუშაოებით. უფრო ემიგრანტების იმედად არის ეს ხალხი, საზოგადოება. ვინც ახლა იქ არის, ზოგი ისეთი ხათრიანია ახლა მარტო ხელა მამა და ვერავის ვერ ეუბნება ბავშვის ისობა და საჩუქრის გაკეთება. თან ძალიან ასაკიან მოხოცულებს, არავინ არ ყავს მეტი ამ ახალგაზრდა კაცს და ბავშვმა დედა დატოვა თვითონ ზრდის პატარა ბავშვს. ეხლა კი შეყავს ბაღში, არა აქვს საშუალება. მაყურებელიც არ ყავს. თან ისეთი მორიდებულია, ისეთი ვერავის ვერ თხოვს ვერაფერს. ერთი ორმა ქალმა დაეხმარა კიდევაც სიტყვაში აკეთე, მაგრამ მაყურებელი მაინც არ ყავს. მაგაშიც ეხმარი უნდა ადამიანებს, ისეთებს ეხმარებიან, რომ გაოცდებენ. ხო და მართლა ვისაც ჭირდება, იმებს არ ეხმარებიან. და არც მაყურებელი ყავთ. არც ამატყოფებიზე იკრავენ დიდად თავს. ერთი ორი ადამიანი თუ გამოჩნდება, ეგ არ. და ყოველთვის ახლა ერთი და იგივე ადამიანი ხო ვერ ჩაურიცხავს, ხო ვერ ცემს პატივს მაყურებელი უნდა, ამიტომ უფრო მეტი ის ყავდეს, დამხმარება მომიჯნდეს. უფრო ისეთებს, მაინც ისეთებს აქვთ დაფასება. აი, ილანძღებიან, იზღებიან 24 7-ზე. რა ვიცი, მაინც ისეთებს აპიარებენ კიდე ზოგიერთები აღარ უდაო. არ ვიცი. და კიდე ისეთებს ცემენ პატივს. კარგ სიტყვას ერთ სიტყვას არ შეაწევენ და ერთ თანადგომას არ გამოხატავენ კარგი ადამიანის მიმართ. რა ვიცი. ასეც ხდება, ისეც ხდება. ცოტა დავუმტერო თუ არა? იმიტომ არ უმწერო, რომ ვინმეს ახლა რუსები არ უყვარს და ვაიმე რუსულ სიმღერას ვინმეს გულისთვის ვერ ჩავთავ, არა. რუსული სიმღერაც მოგვწონს და ამერიკულიც და რა ვიცი, ყველანაირი. იმის გამო პოლიტიკური ნიშნით არ გამოვარჩევთ არც სიმღერას, არც არხების ყურებას, არც ფილმებს და არც არაფერს. არც რამის შეძენას კი არა. ზოგმა რო იცის. ჩვენ ჩვენი აზრი გვაქვს და ჩვენი აზრით ვწყვეტავთ ყველაფერს. დღეს სამშაბათია. ვაიმე, ეს კვირასთან სკოლას იწყება ორშაბათიდან. მეტე ეხლა ეს გავაკეთო. ზარება მალე რა ვიქნა? ეს იყავა ამბს დავეროდი. არის ზოგჯერ იმხელა, ეხლა ისეთი ჩავარ დამქრო და ისეთი პერიოდი გამოვიარე, თან ეს სამსახური ვითომვიშოვე გამიხარდა და ვიარე, თან არ მქონდა ფული, ვის ეს ხით ვის ფული არ მქონდა, საჭო ვის ფული არ მქონდა, არაფერი არ მქონდა, ისეთი ჩავარ დამქრო და ესე ვიარე ხალხო და ის ვერ ავიღე, რაც მე დამიხარჯა. ჩემ ნამუშევრად ის ვერ ავანაზღაურე. ვინც არ გადამიქცევია იყოს იქ მე რაღაც. არა კაცო, არ გადააქცევ. აგი აქანე უნდა იყოს. რა ვიცი. ისე მტიმა ფეხი რომ მოგკებია. მე და ისწონი მე გითხარი მე ვიზამე იკალით აქ. რაკილად რომ დავჭერ. ვაიმე. ისე მაგ ქოლზე მახა აი ცუდია მოდი რომ ჩემ ქოლზე. გაწვიმდება მაინც დღეს წვიმა წერია. ესე იგი არ მინდა წვიმა ესე იგი. ეხლა თუ დროზე არ იგებ ფენი მეც მერე და მივრჩები ისე. სკოლათა. ავად უღებ ახლა. მოშფეტავ ვიარ და მილევი. მომე ერთი მაიპარკე მარტხვი. ცუდობა. წამდევით კიდე რა. მე მეშპეს მე თუ გამოგისვამ შენ და. ა ის არის კარდიოვასკულარ ნაბიჯი და კარდიოვასკულარი კოლკე გაცვლილი გიხდება და არა. ახლა უცი წინას ტაბლეტი. ვაიმე დედიკო. რა პულტები კიდე. ძალიან ერთ-ერთი. იცა მოგიტან. პულტიკები სად არის? ბათუმი? ორ მიყვარს ბათუმი. რა ახლა იმხელაც მქონია, მე არ ჭან, მაგრამ საერთოდ. რა ვიცი. ბათუმი, ბათუმი. რაღაცა ოთხი რიგია ოთხი. ჯერ დავაკრავ ჭადი. და მადლობთ. უმკლად ჭადის აკრა გამოწერილმა აღარ შევეცე. დავაპაუზებ და მოვა. მომედი, ჭადი დავაკრავ, ყავას ვიტუღებ ახლა პატარა ჭიქაში ამდენად დიდ ჭიქაში დავლე სხვათა შორის. იყოს ამას ჯობია. ბევრი ტკბილი არ გმინდა. იტკბო. მოკლედ აი ამინდი წვავებს რა, გაწვიმება უნდა. ხო? წვიმდე. რაღაცა მოძენ წყვილს გაჩერდი. არ არაფერი. სიახოლე კაი ამბები კი მინდა, მაგრამ სად არის? მე რომ აწყობს ისეთი. მე რომ რა. ეს მომიწევს სახლში გადაღება, მერე ის მაქვს გასაკეთებელი. დავაპაუზო. მოვედი, გავაგრძელე გადაღება, თევზის ვზბახ და გადავაბრუნო. ამას ახლა თავისი შუქი განათება აუწიე, თორე წვიმდება, რა ვიცი, მე რაღაცა ისეთია მიგი, არც იქით არის არც ასეთ ხშირადობაც ნაკლები. ჭადით სადაცაა გამომირჩხება. ამას აქ აკლია ესე. რა. წამფილას 7 საათზე ვსჭაობდი და აი და გათენებული არ იყო, შვიდი არ იყო წიწილა წინა მეგე ჭაცა. იქინე რა უნდა? არ ვიცი. იქ რომ სასიკვდილო სად მივიადე. მე რა უნდა რა ხიდან მივიდა რა. გააგიგე რო ვამბობდი. აბა შენ ჯერ გამოჩეკვილა მალე საიდან მივიდა. ჩვილზე ჩვილი წიწილა იყო რომ ჭაცა. ასწავლი თუ გინდა. საიდან მოვიდა? გავაგრძელებ გადაღებას. ჭადი სადაცაა გამორჩხება უკვე. არ ვიცი ნაღველი მაწუხებს, რაღაც წყალმა მსიამოვნებს. არაფერს საჭიმეთაგანი არ მსიამოვნებს, არა და მშია. მე კიდავლი მაგრამ რა ვიცი. რა კიდავლი მაგრამ არ ვიცი. მე რა ვიცი. მე აფილას არაფერი არ გინახია რა, მაინც მიდი რომ რას მე რო ავკეთი წიგნებეთი შენამდე. არაფერ არ შეჭამა რამე. ხასმები ამძგარი იყო და აი დამდგარი იქნა წვიმოდა მე რა ვიცი. ან ძაღლმა მოვიკიდე რო არ ნახა. ერთი ძაღლი იყო ჩიტის, იგი აღარ მყავს ელაპარაკ, ჩიტის ხაერში იჭერდა და ისე მეცოდებოდა ჩიტი არ მინდოდა რომ შეეჭამა და ჭამდა. ხაერში დაიჭერდა დაბლა თუ ჩამოვიდოდა და გადაყლაპავდა. მოკლედ ახლა წეღან ლაივს უყურებდი და ტიკტოკზე. ვაიმე ისეთი ხათრიანი ადამიანი თუ არსებობს, არ ვიცი მარტო ხეო და მამა ვერც ვერავის ეუბნება ახლოს ვერც ლაივში არ შესული. მარტო ხეო და მამაა, კი ერთი ბავშვის ყავს გოგო ბავშვი, დედა დატოვა ის ბავშვი თვითონ ზრდის. ყავს მოხუცი ბებო, 100 რა რაღაცა 8 წლის მგონია და ჩავარდნილია იმას უვლის და აი კაცი როცა მარტო დარჩა და მანამდე თურმე მუშაობდა ხალ ვინც უყურებდა იმან იცოდა მე არ იცოდა პირველად ვნახე. ერთი ორი დღეა რაც ვნახე რა, არ ვიცი ლაივში და ხანდახან უყურებს, მაგრამ მაყურებელი არ ყავს და უნდა ბავშვისთვის ალბათ დაბადების დღე მოდის თუ რა მოდის, არ ვიცი. ეწერა რომ 30 ლარი მას ესხათ. წარმოგიდგინე. მერე შემოვიდა ვიღაცა ქალბატონები და უთხრა რომ 20 სესხება მოხსენიო და სხვანაირად დაწერე უპირჩევო და დაგეხმარებიო, მაგრამ ე მაყურებელი მაინც ვერ მოიზიდნენ. ერთი ორი კი ბატონო მიგრანტი გამოჩნდა რაღაცა პატივცემს ერთჯერადაც, მაგრამ ყოველთვის ერთი და იგივე ადამიანი ხო ვერ დაეხმარება. ეს ადამიანი არის ქართველი არა, ეს კაცი მეგრელია, მაგრამ ბათუმში ცხოვრობს. ახალგაზრდა კაცი. კი ესეთი ხათრიანი ადამიანი თუ არსებობდა კაცი ან მეგრელი არ მეგონა. მე თვითონ არ მაქვს საშუალება, იმიტომ რომ რაღაცა ერთჯერადაც მაინც პატივს ვცემდი ამჟამად არაფერი არ მაქვს ის. თანხას არ გამაჩნია მე. ხო და სოციალური და რაღაცა კი აქვს, მაგრამ ახლა უნდა ეტყვება და თან ამ ხალხმა შეპირდა რომ ადამიანებმა რაღაცა რეკომენდაცია მეცინეს, რომ ასე თქვი, მაგრამ ძალიან თქმა, როგორც აი სხვები ხო არის ბევრი, ყველა ვხედავ თვალნათლი, რომ კი ბატონო, ზოგს უჭირს ნამდვილად, მაგრამ ზოგს არ უჭირს და მაინც მათხოვრობენ. ანუ ხეშად რო ვთქვათ. ხოვნილობენ ფულს და ძალიან კარგადაც აქვთ ზოგს, მაგრამ მაინც ახლა არ აძღენს რა, უკვე ეს ისი აქვენ, აღარც ეს იცვლება არაფერი, შესდის ეს ფული თუ შეუვა, შეუვა, თორე რას გატევს. ყოველდღიურით ასე ცხოვრობენ და ამ ადამიანს თხოვნაც ეხათრება, უბრალოდ ძალიან ხათრიანი ადამიანია და ახლა როგორც ასეთი სულ დადობილი კი აქვს ანგარიშის ნომერი, მაგრამ არც მაყურებელი არ ყავს, მაყურებელი არა საჭირო უნდა ყავდეს სულ მაყურებელი, მაგრამ მაყურებელი ყავს უძდელ ადამიანებს, მაწყევარ ადამიანებს, მაგინებელ ადამიანებს, ეგეთებს უფრო ყავს მაყურებელი და პლუს ამას ჩამრიცხვი. თორე პატიოსანს ხათრიანს არ ყავს. ხათრიანი როცა ადამიანი ძალიან ძნელია მისთვის ცხოვრება. არც ავადმყოფს ეს საზოგადოება პატივს, არც ავადმყოფს ითვალისწინებენ. იმისთვის უფრო ნაკლებად ემეტება კი შეიძლება ერთმა ორმა მართლა მადლიანმა დაიხმაროს, მაგრამ ის უმრავლესობა მაინც ცუდებისკენ არის. ყოველთვიურად მაინც იქ არის ყოველდღიური ჩამრცვლები. კი ბატონო, იმას ლანძღავენ კიდევაც, ვაი რეებს არ უწევენ, მაგრამ ერთი იმდენი მაინც პატივს ცემს და მაგას ფეხებზე კიდე ახლა ვინ რას დაუწევს და ასეთი ხათრიანი ადამიანი თუ არსებობდა, არ ვიცი. არ მეგონა რა. და უბრალოდ ვერ წარმომედგენია კიდე დედა, გოგო ბავშვი ყავს, როგორ ახლა ბაღში შეყავს ამ ადამიანს, მაგრამ მაინც ვერ იმუშავებს. იყო დრო, როცა მუშაობდა თურმე, ყველა უყურებდა და იციან. ხო და ახლა ამხელა მოხუცი ყავს კიდე ამას მოსავლელი, მეტი არავინ ყავს ეტყობა თორე მარტოა. ხო და რა ვიცი. იყავი ადამიანი ქვია მგონია მაგის მას მთავარზე რაც უყვეს. და მაყურებელს საჭიროებს. და ამ როცა ბევრი მაყურებელია, თავისთავად კეთილი ადამიანებიც გამოჩნდება. რა ვიცი, მართლა ძალიან რთულია. მეც მაგალითად მოთხოვნა ვინმისთვის ძალიან არ შემიძლია მეხათრება. თუ მიეჩვია მაგას ადამიანებს, უკვე გზა ხსნილი აქვს, უკვე იმდენად არიან მიჩვეული, აღარც ეს ირცხვილებად არ ეთაკილებათ. ძალიან კარგად ცხოვრობენ, ყოველდღიური შემოსავალი აქვთ, ნუ ასე თუ ისე. ძანძღვის ხარჯზეც კი. მაგრამ ეს კაცი კიდე ისეთი ხათრიანია, რომ ვერავის ვერაფერს ვერ თხოვს. კი ეხმარება ერთი ორი ადამიანი ყველა სიტყვას, ყველამ სიტყვას შეაწია მეც, რა თქმა უნდა, მათ შორის, მაგრამ მე ახლა კომენტარებში თუ შევაწევ სიტყვას, თორე მე ახლა ლაივით მე ჯერ არ მერთვება. იმიტომ რომ 1000 გამომწერზე უნდა ახვიდე მანდ, რომ მაინდა-მაინცო და მირჩენია რომ მაყურებლის იმაში ვიყო, ამპულაში ვიდრე მანდ ლაივი ჩავსვო და ვინმეს თავი რემეზე ვალანწკურო. არ მინდა არანაირად. დამანიბე თავი. ამდენი ცუდი ენერგია დამხუპველია ადამიანისთვის. იმას მაინც არ აქვს დაფასება და მხარში დგომა, ვისაც სჭირდება. ამ ადამიანს თურმე ახლა ბავში რო რამეზე გაერთოს, იმის საშუალებაც არ აქვს, სათამაშოც დიდად არა აქვს. ვიღაცამ ტანსაცმელიც დაპირდა, ვიღაცამ მცირედიც დაპირდა, ჩაგირცხა, ემიგრანტმა ისიც, რა თქმა უნდა. კი, გამოუშვა რაღაცა, მაგრამ მაინც ყოველდღიური მაყურებელი სჭირდება, რომ უფრო გვერდში დაუდგეს. ტელევიზორიც არა აქვს. ბავშვი უფრო მამაზეა დამოკიდებული და გასართობი მას არ აქვს. რამეს უყურებს. მე ახლა შეიყვანთ ბაღში. არ ვიცი ახლა ყველა შეხვდა თუ არა. არის ხალხო. რა ვიცი, თუ გამომიჩნდება 1 ლარი ან 2 ლარი ხოლმე რო ჩავრიცხოთ, მაგრამ არ მაქვს მეტის საშუალება 1 ლარიც. ახლა თუ ბევრი მაყურებელი ადამიანს ეყოლება, თვითონ რომ ლარი ჩაურიცხოს, რაღაცა კაი გარკვეულ თანხაზეა და არ ყავს მაყურებელი და ამისთვის საჭირო 1 ლარიც წაადგება, როცა ბევრი მაყურებელია და იმ ბევრი მაყურებელიდან ბევრი ჩაურიცხოს, მაგალითად ბევრმა ჩაურიცხოს რაღაცა თანხაზეა და ახლა ყველას ახლა დიდი მოჭრილი ფული არ აქვს, რა თქმა უნდა. მე რა თქმა უნდა არ ვამბობ, მაგრამ სანამ რამეს ავიღებ, სანამ რამეს იქნება, არაფერი არ მაქვს, არ გვაქვს ხშირად, ძალიან დიდი ის არის. იმაში ვარ, მაგრამ მაგას ახლა ყოველდღიურად ნამდვილად ვერ ვიტყვი და ვინმეს რამეს ვერ მოუთხოვ. ხო და დახმარებითაც მე კიდე მე თვითონ მიჭირს და ძნელია რომ ვინმეს დავეხმარო 1 ლარი. კი ბატონო, შეიძლება ერთხელ ორხელ, მაგრამ სულ ხო არ მაწევს 1 ლარი და 2 ლარი. არც მე არ მაქვს. საქმეც ამაში. თორე რა პრობლემაა, რატო არ დავეხმარებ? მაგრამ ადამიანი როცა არ დაინახავს კიდე ერთხელ ორხელ, სულ მერე შემგანელდება. ძალიან ისეთი ხართ, ძალიან ისეთი ნაღვლიანი თვალებით იყურება, რომ რა ვიცი მე, რა გაწონდა. და გრუხუნობს ჭადის გამოცვლა. ორი კვირის კომუნული დაყნეფილობი. ვიღაცი გეკარგებო. ამას დატეხვა უნდა მოვანახლა. ისე მე მქონდა დაინახეთ. ჭადი. ცოტა გამომწვარი პური მაქვს, მაგრამ ჩვენს ჭადი მიდისო. მოვედი ჩემო კარგებო, ჭადი დავამტვრიე. ნახე როგორ გაწვიმდა. აქ იმიტომ მიჭირს ხოლმე გადაღება, როცა სულ ხშირად წვიმებია, ასე შხაპაშხუპი გაქვს და მერე ხმას ჩემსაც ვერ გაიგონებ, ამას ყოფას მენა მიაქვს და ეხლა რა მინდა აქ ცოტა აღარ დარჩა შესოწავ და შევინახო. მაგრამ სად შევინახო? ამაშია საქმე. რა შემიძლია რა, დავიდანჯე რასაც. არ ხო მოვა. ეს დროებით და მაცივარი კი აქ გახურებულია. და მე არ გაყინა მაცივარმა ყველაფერი. მასაბლა და ყავს. ეხლა თევზი გადმოვიდა. გაკეთდა? გაწვიმდა ჟუჟუნა წვიმა მოვიდა. აი ამინდია, კაი. როგორც იქნა, აქაც გაწვიმდა. მე მგონი ახლა მთელ საქართველოში წვიმაა ეს დღეები.